იდიოტზე რომ მეკითხებოდი, რას ნიშნავს იდიოტიო? თუ გაინტერესებს, აგიხსნი ახლა. მაინტერესებს რა, არ მაინტერესებს, მიდი ერთი ახსენ შენებურად შენ რო იცი ახლა. იდიოტი რას ნიშნავს ახლა და გეტყვი ახლა. ხო გაგიგონია იდიოტი, რა იდიოტი ვარო რა, რა შანსი გუუშვი ხელიდანიო. რა შეცდომა იმას ქენი, ჩემიდინე რა ქენი ეს. რო ნანობს თავის აქცილს, ანუ ადამიანი, რომელიც შეცდომას ჩადის და აღიარებს. გვიან ხვდება რა, რომ შეცდა. მაგალითად, კარგ გოგოს მოწონდა და მასე უარი თქვა. და ვიღაცას იქ გეეკიდა რა. ან ვიღაცა კაი შანსი მისცა, რაღაცა შეთავაზა ამ ფული, ამ ბიზნესი, რაღაცა გვერდში დგომა და დამიდექი საქმეშიო და ვიხეირებთო რა და ამან არაო და ყურადღება არ მიაქცია, წავიდა და მერე მიხვდა თავის შეცდომას, ესე რა იდიოტობა ჩემიდინეო, ესე რა გავაკეთეო, რა იდიოტი ვარო რა. ანუ ადამიანი, რომელიც შეცდომას ჩადის და მერე გვიან ხვდება, რომ მაგარი რაღაცა გოუშვა ხელიდან რა, გამაზა, ასე რომ ვთქვათ. ეს არის იდიოტობა. მალადეც, ცაღო შენ, აა, ჭკვიანი კაცი, თუ არ იცის. ზოგი იძახის გიჟი არის. ეინ არის გიჟი? აბა თქვენ ახსენით ახლა ასე სიტყვები, ასე იმათ. თუ იცით მაგდე. ო, მთლად მასე ჭკვიანიც კი არ ვარ ახლა, მთლად ჩემ იმასა ნუ დაეყრდნობით ახლა ჩემ იმა აზრებს და იმას ახლა ჩემი შეიძლება მართალი არ ვიყო ახლა მე არ ვამბობ რომ მართალი ვარ ასეა ზუსტად დანამდვილებით არც ის ვარ მე მაგ დონეზე განათლებული, მაგრამ ეს ცხოვრებისეულია ჩემი ლოგიკით და ჩემი ფიქრით რაღაცა მივხვდი რომ ასე არის რა. თუ დამიჯერებთ, ასე არის.